ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის კვლევის შედეგებს, რომლის მიხედვითაც გამოკითხულთა 46% საკრებულოს მუშაობას უარყოფითად აფასებს, უნდობლობას უცხადებენ გორში, კერძოდ საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი და ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე. აცხადებენ, რომ NDI-ის კვლევა რეალობასაც დენია და ეჭობენ, რომ გამოკითხულმა ადამიანებმა საკრებულოს ფუნქციები ნაკლებად იციან. შეგახსენებთ, კვლევის საველე სამუშაოები 18 ივნისიდან 9 ივლისის პერიოდში ჩატარდა და პირისპირ ინტერვიუს წარმომადგენლობითი შერჩევის საფუძველზე საქართველოს მასშტაბით ოკუპირებული ტერიტორიების გამოკვლევით 2261 ადამიანი გამოიკითხა. როცა შეფასებას აკეთებ, უნდა შინაარსობრივად იცოდე საკრებულოს ფუნქცია, რა ევალება და რას არასრულებენ. აქედან ან რას ასრულებენ. აქედან გამომდინარე ხდება შეფასება, ხო? აქედან გამომდინარე შეფასება ცოტა ჩვენთვის ნაკლებად მისაღებია, აქედან გამომდინარე, რომ ფუნქციურად საკრებულოს რაც აკისრია, მე ვთვლი, რომ ჩვენი საკრებულო უარყოფით შეფასებას არ იმსახურებს. რაც შეეხება იმას, რომ ასეთი სერიოზული განაცხადი აქვს NDI-ს საკრებულოსთან დაკავშირებით, მე მაინდამაინც არ მიმაჩნია გამართლებულად, იმდენად რამდენადაც რაც მე ვარ საკრებულოში, აი ამ ხნის განმავლობაში საკრებულო მუშაობს ნორმალურად, იღებს გადაწყვეტილებებს ისე, როგორც უნდა მიიღოს და ნამდვილად ვერ დავეთანხმები აი ამ კვლევების სისწორე.